მინდა განმარტო ყველასათვის ჩვენი მიგრაციული პოლიტიკის თემა. ერთის მხრივ არის გამოჩნდა ხალხი, ვინც იძახის ფსევდოლიბერალებს, სააკაშვილს გაუჩნდა ქსენოფობიური ნოტები. მე ამ ხალხს უნდა უთხრა წაიკითხო კარგად ჯონ მაკეინის წიგნი, სადაც საქართველოს და მე გვეწყვება მრავალი გვერდი და სადაც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სწორი მსოფლიო პოლიტიკოსი ამბობს, რომ მას მიაჩნია, რომ ჩემზე წერს, რომ მიხეილ სააკაშვილის მთელი პოლიტიკა ეფუძნებოდა ლიბერალურ ფასეულობებს და მას უნდოდა და ის აკეთებდა საქართველოში ლიბერალურ რეფორმას. ამიტომ ნუ რა ვინ უნდა დამადანაშაულოს იმაში, რომ მე არავარ არამაქს ლიბერალურ მიდგომა. და არის მეორე ხალხი, ვინც იძახის სააკაშვილმა შემოყარა თურქები, ირანელები, გზა გაუხსა, შემოყარა უცხოელები და ისინი ტყუია. იმიტომ რომ მე მართლაც ვაძლევდი მოქალაქეობას თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქეებს, ну უფრო ნაკლებად ირანის მოქალაქეებს, მაგრამ ესენი იყვნენ 99% შემთხვევაში ეთნიკური ქართველები და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ უნდა ეთნიკურ ქართველებს, სადაც არ უნდა ცხოვრობდნენ ისინი რუსეთში, უკრაინაში, ამერიკაში, ირანში თუ თურქეთში, მიუცეთ მოქალაქეობა, თუ ისინი საუბრობენ ქართულად, არიან საქართველოს პატრიოტები და უნდა ემსახურონ საქართველოს. ჩვენ ასევე შემოყვა ძალიან მცირე რაოდენობა ბურები, ეს არის სამხრეთ აფრიკელი ფერმერები, ძალიან მშრომელი, ძალიან მაგარი ხალხი, წარმოშობით ჰოლანდიელები, ისინი იწყებდნენ უკვე საქართველოს არმიაში მსახურს, ისინი დებდნენ თავის ფულს საქართველოს განვითარებაში და რა თქმა უნდა, ასეთი ხალხის შემოყვანა პიროვნულად ჩვენი სანაქვეყნისთვის იყო ძალიან სასარგებლო. მაგრამ ეს არის ერთი და მეორე რა ხდება ახლა? და ახლა არის სრული უკონტროლობა და სრული დაუცველობა. იმის გამო, რომ კორუფცია ყველა დონეზე დაბრუნდა, ეს კორუფცია ძალიან ადვილია უამრავი მოქალაქისთვის რუსეთის, ირანის, თურქეთის და სხვა ქვეყნების საქართველოს შემოსვლა, როგორც წესი ეს არის ხალხი, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს საქართველოსთან. არ ლაპარაკობენ ქართულ ენაზე, არ იცნობენ საქართველოს ისტორიას, არანაირი ცნობა არ აქვს საქართველოს მიმართ, გარდა ერთისა, რომ მათ ჭირდებათ ადგილი, სადაც ისინი უბრალოდ თვითონ იშოვიან ფულს. საქმე იმაშია, რომ მსოფლიოს არცერთი წარმატებული თანამედროვე ქვეყანა ასე არ აღიშვლებს თავის საზღვრებს. ეს არის სიმართლე. ჩვენ გვჭირდება ისეთი პოლიტიკა, რომელიც დაეფუძნება სამიგრაციო პოლიტიკა, რომელიც დაეფუძნება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს, რომელიც ერთის მხრივ მოიზიდავს ქვეყანაში ფულს, ინვესტორებს, იმ ხალხს, ვინც დაასაქმებს ქართველებს, უნდა გაუხსნათ მაქსიმალურ შესაძლებლობები. თუ ადამიანი შემოიძი დაასაქმებს მაგალით 1000 ქართველს და უხდის მათ სამუშაო მაღალ ხელფას, ეს არის კარგი. მაგრამ ვიღაცა ჩამოვიდა, დაიკავა ისა დაბალანაზღაურებად ქართული სამუშაო ადგილი და საქართველოს კვიდრი იძულებული გახდა წასულიყო უცხოეთში, ეს არ არის ის გზა, რომელიც მოგვიყვანს ქვეყნის განვითარებამდე. ამიტომ ჩვენ გვჭირდება შეცვლა იმ ნორმების, რომელიც ითვალისწინებს ბინადრობის მოწმობის ძალიან ადვილად ყიდვას. ჩვენ გვჭირდება ბევრად უფრო მკაცრი კონტროლი საზღვარზე. ახლა სირიაში, იდლიბში მიდის საბრძოლო მოქმედებები. 3 მილიონი ადამიანმა შეიძლება დატოვოს დამატებით სირია. თურქეთს აღარ უნდა მათი მიღება. დიდი სიამოვნებით თურქეთ გამოატარებს მათ დიდ ნაწილს საქართველოსკენ და სხვა ქვეყნებსკენ. და ჩვენ ამ საფრთხეებს უნდა ქონდეს თვალებ გახელი. ჩვენ გვჭირდება სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხალხი სახელმწიფო სათავეში. ჩვენ ახლა არ გვაქვს თავობა, ქვეყანას არ ყავს ადამიანი, ვინც მას უპატრონებს, და ადამიანების ჯგუფი უბრალოდ ყავს ერთი ფეოდალის ხელის ბიჭები. ისინი აშიშვლებენ და დაუცველად ტოვებენ საქართველოს. ჩვენ გვეფუძნებით დემოკრატიულ ფასეულობებს, ჩემთვის უცხოა ყველანაირი ქსენოფობია, ჩემთვის უცხოა ყველანაირი ეთნიკური თუ რელიგიური შუღლი, მაგრამ ამავე დროს ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ დავიცვათ საქართველოს ინტერესები. საქართველო ჩემთვის ყოველთვის იყო ქვაკუთხედი. მე მინდა ჰქონდეს ისეთ საქართველო, რომელიც მდიდარი და სამართლიანი.